საქართველოშიკოვიდ 19-ის ინდური შტამი ოფიციალურად დაფიქსირდა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით. საქართველოში შემოსულ 5 ვიზიტორს ინდური შტამი დაუდასტურდა, რომელთა შორის 3-მა ქვეყანა დატოვა, 2 კი იზოლირებულია. მედიკოსი ქეთევან ჯურღელი მიიჩნევს, რომ გაზრდილი მობილობის ფარგლებში ახალი შტამის შემოსვლა საქართველოში მოსალოდნელი იყო, თუმცა პანიკის საფუძველი არ გვაქვს. ხასიათდება ჩვეულებრივ ტრადიციულ შტამთან შედარებით უფრო სწრაფი გავრცელებით. სხვა მონაცემი, რომ ის ან უფრო მეტ სიმძიმეს იწვევდეს დაავადებისას, ან უფრო მეტი გართულებები ახასიათებდეს, ამის შესახებ რაიმე ოფიციალური მონაცემები არ აქვს. მაგრამ ვიცით, რადგან რომ ეს სწრაფად ვრცელდება, ხალხი მოგზაურობს ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში, გადაადგილდება, ამიტომ ეს რა თქმა უნდა მოსალოდნელი იყო. უბრალოდ ეს არ არის არავითარი პანიკის საფუძველი.